რუსეთიდან ტურისტების განახევრების შემთხვევაშიც მომდევნო 12 თვეში ტურისტული ნაკადების ჯამური ზრდა დაბალი, თუმცა მაინც პოზიტიური იქნება. ასეთია TBC-ის მაკროეკონომიკური მიმოხილვის პროგნოზი, რაც შეეხება ლარის კურსს. მიმოხილვაში ნათქვამია, რომ ის რუსეთთან საჰაერო მიმოსვლის შეჩერებისა და ღვინის ექსპორტის შესაძლო შეზღუდვების გაჟღერებამდეც გაუფასურებული იყო, თუმცა საბაზო სცენარით TBC ლარის გამყარებას ელის რიგი არგუმენტების გათვალისწინებით. თუ რა არგუმენტები აქვს TBC-ს, სტუმართან ერთად ვისაუბრებთ თემაზე. ოთარ ნადარაია, TBC ბანკის მთავარი ეკონომისტი გვერდდება. მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩვენ სტუდიაში მოსვლისთვის. მოდით დავიწყოთ მაინც ლარის კურსით, ვინაიდან ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში განვითარებული მოვლენების ფონზე ლარმა ისე მკვეთრად გაუფასურება დაიწყო, თუმცა შემდეგ უკან ჩამოვიდა. რატომ მიგაჩნიათ, რომ წელს მაინც შეიძლება ველოდოთ ლარის გამყარებას მიუხედავად იმ ნეგატიური მოვლენებისა, რაც ბოლო ერთი თვის განმავლობაში მიმდინარეობს? კი ბატონო, პირველ რიგში მნიშვნელოვანია აღნიშნოს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ ასე ვთქვათ, ამ რუსეთის შოკამდე ლარი უკვე გაუფასურებული იყო, ანუ ეს ერთი არგუმენტი. მეორე არგუმენტი მნიშვნელოვანი არის, რომ მეტნაკლებად ჩვენ მაინც ამ გამოწვევას ყოველთვის მაკროდონეზე შეიძლება ითქვას, რომ კარგად შევხვდით იმ გაგებით, რომ საგარეო შემოდინებები ძლიერი იყო და ეს არ იყო მარტო რუსეთის ხარჯზე, როგორც ექსპორტი გზავნილები, ასევე ტურიზმი. და მნიშვნელოვანია, რომ როგორც მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, ასევე სავაჭრო ბალანსი უმჯობესდებოდა ამ მოვლენებამდე, ასევე პირდაპირ უცხო ინვესტიციებში ობიექტურობით უნდა ითქვას, რომ არ გვაქვს ისეთივე ძლიერი პოზიციები, თუმცა ერთჯერადი ფაქტორების გამორიცხვით, ანუ კლება არც თუ ისე დიდია, ასევე როგორც მოგეხსენებათ, ეროვნული ბანკი ყიდულობდა რეზერვებს, ანუ 200 მილიონზე მეტი იყიდა მარტო წელს, რაც შეიძლება ითქვას არის ერთგვარი დაზოგვა, ანუ ჩვენ შემოდინებები უფრო მეტი გქონდა, ვიდრე ჩვენ მოიხმარდით ამ შემოდინებებს, ანუ ნაწილს შეიძლება ასე ითქვას, ეროვნული ბანკის რეზერვების სახით ზოგავდით. ანუ მარტო ტურიზმის სანქციების კუთხით, ანუ რაც ფრენებს ეხება, რაც არის ჩვენ შეფასება დაახლოებით 200 მილიონი დოლარის წმინდა დანაკლისი მომდევნო 12 თვის განმავლობაში, ეს არ არის ის თანხა, რომ ასე ვთქვათ, საგარეო ბალანსის მნიშვნელოვანი ცვლილება გამოიწვიოს, ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ საგარეო ბალანსი ისევ გაუმჯობესებადი და პოზიტიური იქნება, თუმცა რა თქმა უნდა არა იმ ტემპით, ანუ უფრო ნაკლები ტემპით, ანუ შეიძლება სხვა სტუპით ვთქვათ, შეიძლება ვთქვათ, რომ იმდენს არ დავზოგავთ, ვთქვათ, რამდენსაც ადრე ვზოგავდით, აი სავალუტო შემოდინებების კუთხით მაქვს საუბარი. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ესეთი გასვლით კურსზე ისეთ ძლიერ ზეწოლას ეს რომელიც საჭიროებს ვთქვათ შესწორებებს, ხშირად ეკონომისტები ხმარობენ აი ამ ტერმინებს, ეს დანაკლისი არ არის იმხელა, რომ აი ეს საჭიროებები გამოიწვიოს. ეს განაპირობებს. ახლა ასევე მნიშვნელოვანი არის ინფლაციის მაჩვენებელი, რა თქმა უნდა, თავიდანვე ცნობილი იყო, რომ წელს ინფლაცია არ იქნება 3% და ეს დიდწილად ერთჯერადი ფაქტორებით არის გამოწვეული, იგივე თამბაქოს აქციზის ზრდით და ამას ეროვნული ბანკიც აცხადებდა ჯერ კიდევ უფრო ადრე, რომ წლის განმავლობაში იქნება უფრო მეტი ინფლაცია და შემდეგ წელს დაუბრუნდება სამიზნე ნიშნულს, თუმცა რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტი გაუფასურება, კიდევ უფრო ზრდის ინფლაციას, კიდევ უფრო ზრდის ინფლაციის რისკებს და რაც არ უნდა რა მაჩვენებელზე ელით, რომ წელს ინფლაცია იქნება ყველა ფაქტორის გათვალისწინებით სამიზნე მაჩვენებელს მნიშვნელოვნად გასცდება? დაახლოებით, ჩვენ ვფიქრობთ, აი რაც გვაქვს საბაზო სცენარი 2.7 ვთქვათ დოლარი ლარის და ამაზე თუ შეიძლება დავამატებ, აი ამ სცენარის შემთხვევაში ჩვენ ვფიქრობთ დაახლოებით 5% ფარგლებში რომ განისაზღვრება წელს ინფლაცია, იმიტომ რომ რაც არ უნდა ერთჯერადი ფაქტორები იყოს, ეს ასევე ეროვნული ბანკის განცხადებებში არის აღნიშნული, რომ მაინც შედარებით მაღალი ინფლაცია ქმნის ინფლაციის მოლოდინების რისკებს და ამ ხრივ რა თქმა უნდა შეიძლება იყოს პრობლემა. ახლა კურსს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ლარი დოლარი არის ყველაზე პოპულარული ნიშნული საქართველოში და გასაგებია ამას ემოციური დატვისთვის გარდა სესხების კუთხით აქვს მნიშვნელობა და ეს არის მნიშვნელოვანი მაჩვენებელი, თუმცა ასე ვთქვათ, ეკონომიკურად და ფუნდამენტურად ჩვენ დოლართან არ გვაქვს იმდენი კავშირი, რამდენიც იგივე მაგალითად ევროსთან, იგივე ვთქვათ სხვა რეგიონულ ვალუტებთან, ამიტომ როცა ჩვენ ვსაუბრობთ გაცვლითი კურსის პროგნოზზე, ჩვენ ანუ TBC კვლევები ვითვალისწინებთ ეგრეთ წოდებულ ეფექტურ გაცვლით კურსს, ანუ შეწონილ გაცვლით კურსს სხვა სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებთან
სხვა საავაჭრო პარტნიორი ქვეყნების წონის გათვალისწინებით. ანუ ევრო რა თქმა უნდა თამაშობს ასრულებს უფრო დიდ როლს, იმიტომ რომ სავალუტო შემოდინებების უდიდესი ნაწილი ჩვენთან დაახლოებით შეიძლება ითქვას 30% შემოდის ევროკავშირიდან. თურქული ლირა თავისთავად მნიშვნელოვანია, ასევე თურქული ლირა თავისი პრობლემების გარდა დამოკიდებულია ევროზე უფრო მეტად ვიდრე დოლარზე, ასევე სასაქონლო ფასები, რომელიც იგივე აზერბაიჯანისთვის, რუსეთისთვის არის იგივე ნავთობი მნიშვნელოვანი. მიუხედავად იმისა, რომ კოტირება დოლარში ხდება, სინამდვილეში ევროში ეს ფასები უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როგორც წესი ასე ხდება, როდესაც დოლარი მყარდება, სასაქონლო პროდუქტების ფასები ეცემა. ამიტომ აი ეს დოლარი-ლარის პროგნოზი, რომელიც რა თქმა უნდა ყველას აინტერესებს, თუმცა ყველაზე რთული გასაკეთებელია ეს პროგნოზი, თქვათ ევროს პროგნოზი კიდევ უფრო შედარებით მარტივია, შედარებით რა თქმა უნდა, აი ეფუძნება აი ამ დაშვებებს. ანუ ისევ და ისევ აი ამ ეფექტური კურსის გათვალისწინებით და სადღაც დაახლოებით 2.7 ნიშნულის გათვალისწინებით ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაახლოებით 5%-იანი ინფლაცია გვექნება წელს. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ჩვენ უფრო ევროს უნდა ვუყუროთ ვიდრე დოლარის კურსს? რა თქმა უნდა, ეს ეკონომიკური კავშირები ჩვენ ამერიკასთან არ გვაქვს ისეთი ძლიერი, როგორც ევროპასთან გვაქვს. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ლარში არის თქვათ უნდა ვუყუროთ და სესხებიც არის მნიშვნელოვანი, სამწუხაროდ ფასი ხშირად არ არის ისეთი მიმზიდველი და ამ ხრივ სავალუტო რისკი არ არის დამახასიათებელი მარტო საქართველოსთვის, ეს ბევრი ჩვენაირი ქვეყნის პრობლემა. ამ ხრივ წარმატებები გვაქვს, რა თქმა უნდა, ჩვენ აი სახა გარკვეულწილად ბაზარზე სლარიზაციის პროცესი ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ მაინც საკმაოდ მტკივნეულად, ძალიან მტკივნეულად აღიქმება საქართველოში ლარის გაუფასურება დოლართან, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ამბობთ, რომ ევრო უფრო მნიშვნელოვანი ვალუტაა ჩვენთვის ამ შემთხვევაში. სადმე ჩანს, რომ თქვათ ლარიზაციის პროცესის შედეგად ადამიანები უფრო ნაკლებად ნერვიულობენ და ნაკლებად იწყებენ პანიკურ ქცევას, როდესაც ხედავენ, რომ ლარი უფასურდება დოლართან. კი ბატონო, პირველ რიგში დავაზუსტებ, რომ ევრო არ არის უფრო მნიშვნელოვანი ვალუტა, ევრო უნდა იყოს უფრო მნიშვნელოვანი ვალუტა, ანუ ეკონომიკურად უფრო მნიშვნელოვანი ვალუტაა, თუმცა თქვა ფინანსურ რა თქმა უნდა დოლარში არის უფრო მეტად სესხები, იგივე მაგალითად ძალიან მოკლევადიან პერიოდს თუ ავიღოთ ერთკვირიან პერიოდს, ერთთვიან პერიოდს დოლარი უფრო სტაბილური ჩანს, თუმცა უფრო გრძელვადიან პერიოდში ეს რა თქმა უნდა არის უფრო ევრო. დღეს რა თქმა უნდა ჩვენ პუბლიკაციებს ვინც ადევნებს თვალყურს, ვისაც ლარში აქვს შემოსავალი, რა თქმა უნდა ლარში უმჯობესია ქონდეს სესხი, თუმცა ვადის გათვალისწინებით, ფასის გათვალისწინებით, სხვა ფაქტორის გათვალისწინებით სავალუტო რისკი ბევრს აქვს. ანუ დღეს ჩვენ მაინც ურჩევთ თქვათ ევრო-დოლარის კომბინაციას დაახლოებით 50-50-ზე, რომ იყოს წილი, ასევე ძალიან ჩემი აზრით ძალიან კარგი გამოსავალია ხშირად და ძალიან ეფექტიანი გამოსავალი, რომ უფრო იყოს სესხის უფრო მეტი დივერსიფიცირება, მაგალითად 1/3 ლარი, თქვათ 1/3 დოლარი, 1/3 ევრო, ან ნახევარი ლარი. ანუ სიტყვაზე თუ სესხულობს ადამიანი 10,000 ლარს დაყოს და ნაწილ-ნაწილი სესხულობს სხვადასხვა ვალუტაში. რა თქმა უნდა, პირველ რიგში შევარო, რასიც შემოსავალია, იმაში იყოს სესხი, თუმცა ისევ და ისევ ვადის გათვალისწინებით, ფასის გათვალისწინებით, ანუ ამ დივერსიფიცირებას რეალურად დიდი ფასი აქვს. საინტერესო რომ იყო პერიოდი, როდესაც დოლარში სესხება მიუხედავად მთელი ამ ლარიზაციის პროცესებისა იყო ბევრად უფრო იაფი, მაღალი საპროცენტო განაკვეთის გამო ლარში, როდესაც ეს იყო მაღალი, თუმცა ბოლო პერიოდში აშკარაა ტენდენცია, რომ მართალია დოლარში შემცირდა საპროცენტო განაკვეთები, თუმცა ლარშიც საგრძნობლად შემცირდა და უკვე ეს სხვაობას მეტნაკლებად ისე შემცირებული. ან დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეალურად ლარში სესხება უფრო იაფი შესაძლოა, რომ თითქმის იმდენი ვეჯდება, რაც დოლარში, თუ კი ადრე ვერ ვიტყოდით ამას. ძალიან კარგია, რომ დიფერენციალი მცირდება, ანუ განსხვავება მცირდება, თუმცა რა თქმა უნდა ჯერჯერობით მაინც თქვა საშუალოდ, ანუ ლარის ფასი უფრო მეტია. თავისთავად ეს გამომდინარეობს პირველ რიგში დეპოზიტის ფასიდან, ანუ ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ თქვა წამახალისებელ აქციებზე, შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, რომ კომერციული ბანკები ძალიან აქტიურად უჭერენ მხარს აი ამ ლარიზაციის პროცესს, რაც იმაში გამოიხატება, რომ ხშირ შემთხვევაში მაგალითად იპოთეკურ სესხებზე მარჟებია ძალიან დაბალი, სხვა შემთხვევაში ძალიან წარმოუდგენელი, როგორ შეიძლება
დეპოზიტი 8% იყოს და სესხის 8% ხო ანუ ამიტომ ეს ყველაფერი კარგია, პროცესი მიდის, თუმცა რა თქმა უნდა ეს ყოფილი რო გახდეს მდგრადი, აუცილებელია რომ დეპოზიტებზეც დაახლოვდეს ეს განსხვავება, ანუ მანამ სანამ თქვათ ევროს ფასი ან ნულთან ახლოს და დოლარი შეიძლება 2-3% და ლარი უკვე 8-9%, რა თქმა უნდა ეს განსხვავება იარსებებს. თუმცა მე მგონი ყველა თანხდება იმაზე, რომ ეს არ არის ის პროცესი, რომელიც ერთ წელიწადში დამთავრდება და არის გრძელვადიანი პროცესი. მთავარია რომ წარმატება ამ მიმართულებით არის. თუმცა ისევ და ისევ დავაზუსტებ, რომ დივერსიფიცირება არის ძალიან მნიშვნელოვანი თუ ადამიანი განსაკუთრებით გრძელვადიან პერიოდში ფიქრობს თქვა ფასსა და რისკზე. სავალიდო რისკების დივერსიფიცირებას ურჩევთ თქვენ რა თქმა უნდა, მათ შორის როგორც ევროდოლარზე, ასევე ლარის შემთხვევაში. გასაგები. მინდა ვისაუბროთ მეორე პროგნოზზეც და სანამ ლარს გავცდებით პროგნოზი თქვენ აღნიშნეთ, რომ საკმაოდ რთულია და ზოგადად არც ღირს ალბათ ამ კითხვის დასმა, თუმცა არიან საინვესტიციო ბანკები, რომლებიც ვარაუდობენ, მაინც რა დიაპაზონში იქნება წლის ბოლომდე ლარი. თქვენ გაქვთ ასეთი ვარაუდი? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის დაახლოებით 2.7, ანუ დოლარზე თუ არის საუბარი, ეს არის 2.7. ისევ და ისევ იმ დაშვებიდან გამომდინარე, რაც მოგახსენეთ, რა თქმა უნდა, საერთაშორისო ბაზრებზე თუ მოხდა დოლარის დასუსტება და ესეთი როგორც ამობენ საშუალოებიანი პროცესია და ძნელია თქვა როდის, თუმცა ამას ველოდებით, იმიტომ რომ დოლარის დასუსტებას ველით. დიახ, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვეთანხმებით იმ შეფასებას, რომ დოლარი არის ძალიან გამყარებული და თქვა ვერ იქნება მუდმივად გამყარებული. ხა როდის მოხდება ეს სათქმელია, ბაზრები არის ძალიან მერყევი, ვთქვათ, იგივე სავაჭრო ომები გაგიკვირდება და უფრო ევროზე მოქმედებს, იმიტომ რომ ევროზონა უფრო დამოკიდებულია ჩინეთზე, ვიდრე ამერიკა დამოკიდებულია, ვთქვათ, ეხლა ელოდება ყველა ამერიკის ფედერალური სარეზერვო სისტემის გადაწყვეტილებას, სამუშაო ადგილებზე უფრო კარგი ანგარიში გამოვიდა, ვიდრე ელოდნენ, ცოტა გამყარდა დოლარი, თუმცა შემდეგ ფედის თავმჯდომარემ თქვა, რომ ის მაინც ალბათ შეამცირებს განაკვეთს ისევ, ანუ ამ მოკლევადიანი რხევების მიყოლა არის ძალიან ძნელი და ხშირად შეუძლებელი, ასევე განსაკუთრებით იმის გათვალისწინებთ, რომ ეს ყველაფერი ფასში ასახულია. თუმცა საშუალოებიან პერსპექტივაში ჩვენ ვფიქრობთ, რომ დოლარმა უნდა დაკარგოს პოზიციები და რა თქმა უნდა ეს მნიშვნელოვანი შვება იქნება როგორც ჩვენთვის, ასევე ჩვენაირი ქვეყნებისთვის. გასაგები 2.7-ის დიაპაზონში. ტურიზმზე მინდა გადავიდეთ და ბოლოდროინდელი მოვლენების შესაძლო გავლენაზე ეკონომიკურ ზრდაზე. თქვენი პროგნოზით რა ეფექტი ექნება რუსეთიდან ტურისტების შემცირებას ეკონომიკურ ზრდაზე და ხომ არ გაქვთ განახლებული ხედვა მასთან დაკავშირებით თუ წლის ბოლომდე რეალურად რა შედეგს მიიღება? დიახ, ჩვენ როგორც მოგხსენებთ, როგორც კი სანქციები შესახებ იყო ინფორმაცია, ანუ იმ პრაქტიკულად იმავე დღეს ორ შაბათს გამოვაქვეყნეთ პუბლიკაცია, სადაც დაუშვით, რომ შემოდინებები უხეშად დაახლოებით 50% განახევრდება, 50% შემცირდებოდა, ანუ განახევრდებოდა რუსეთიდან, ასევე ეს საუბარია ჩვენ უთვლით მომდენო 12 თვეში, თქვათ რა იქნება მომდენო 12 თვეში ეფექტი, დაახლოებით თანხობრივად ჩვენ შევაფასეთ ეს დაახლოებით როგორც 330 მილიონი დოლარი, თუმცა როგორც მოგეხსენებათ, ტურისტული შემოდინებები მთლიანად ჩვენ ეკონომიკას არ ხმარდება სამწუხაროდ, აქ საერთაშორისო პრაქტიკას თუ ნახავთ, ის ქვეყნები, რომელსაც გააჩნიათ დიდი და განვითარებული ეკონომიკა, იქ ეგრეთ წოდებული ტურიზმის მულტიპლიკატორი დიდია, რატო? იმიტომ რომ ტურისტული ეფექტი აქვს ეკონომიკას. ეფექტი აქვს, იმიტომ რომ ეს ქვეყნები ძალიან ბევრ სხვა საქონელს და მომსახურებას აწარმოებენ და ტურისტი რო ჩამოდის, უფრო მეტ, ასე ვთქვათ, ადგილობრივ წარმოებას და ჩვენ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს მულტიპლიკატორი ხა გულახდეთ რომ ვითხოთ, არავინ არ იცის, ზუსტად რამდენია, თუმცა ერთზე ნაკლებია აუცილებლად, ჩვენ დავუშვით 75% შეიძლება ერთიც არ არის. არა, რა თქმა უნდა, არა, ამიტომ აი წმინდა ეფექტი, რასაც ქვია, ეს იქნება ის დაახლოებით 200 მილიონი დოლარი წმინდა ეფექტი, რომელიც ჩვენ შევაფასეთ როგორც დანაკლისი, რაც თავში მოგახსენეთ, ანუ ეს არ არის ისე და ისე მაკრო დონეზე, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ თქვა ბრენდირებული სასტუმროები უფრო კარგად დაძლევენ ალბათ ამას, იქ სხვა მიმართულებით პრობლემებია, რეგიონულ კუთხით არის განსხვავებები და პრობლემები რა თქმა უნდა. ეკონომიკური ზრდის ტემპზე როგორ აისახება? თავდადებული პროგნოზი 5%-მდე გქონდა დაახლოებით. დიახ, კი ბატონო, ჩვენ გქონდა დაახლოებით ანუ 4.7 გქონდა წლის დასაწყისში, ეს TBC ეკონომიკურ მიმოხილვაში არის ძალიან დეტალებში ჩაშლილი, ანუ რას ეფუძნება ეს პროგნოზი. შემდეგ გქონდა უფრო უკეთესი მდგომარეობა, უფრო მეტი შემოდინებები, მართალია გლობალური ფონი შეიძლება თქვას რომ გაუარესდა მას შემდეგ და გლობალური ზრდის პროგნოზები შემცირდა.
თუმცა შემოდინებება ჩვენთან უფრო მეტად იმაზე მაღალი ტემპით იზრდებოდა შემოდინებები, ვიდრე ჩვენ ველოდით. ასევე მნიშვნელოვანია, რომ გლობალური ფონის გაუარესების ფონზე გაიზარდა აპეტიტი განვითარებადი ქვეყნების მიმართ. ეს ასე ხდება, ისევ დოლართან არის კავშირში, როგორც კი დოლარის სისუსტეა მოსაოდნელი და ამერიკაში სახაზინო ვალდებულებზე პროცენტები კლებულობს, იზრდება აპეტიტი განვითარებადი ქვეყნების მიმართ. ინვესტორები უფრო რა თქმა უნდა, და ეს თურქეთის თურქულ ლირაზეც აისახა, სანამ სამწუხაროდ განათავისუფლებდნენ ეროვნული ბანკის პრეზიდენტს იქ, ასევე ჩვენ თავრობის քաղաքებში გაიზარდა არარეზიდენტი ინვესტორების წილი და ასე შემდეგ. ანუ შემდეგ ჩვენ გავზარდეთ პროგნოზი დაახლოებით 5%-მდე და უკვე რუსეთის სანქციების რაც ეხება ესე იგი ფრენებს ამ სანქციების გამოცხადების შემდეგ გარკვეული დამაბალანსებელი ეფექტების გათვალისწინებით ვფიქრობთ რომ მომდევნო 12 თვეში იქნება 4%-იანი ზრდა. ვფიქრობთ რომ ეს რეალისტური დაშვებაა. რაც ეხება მთლიანად წელს თქვა 2019-2020 მცირედით უფრო მაღალი ვიდრე 4%-იანი ზრდა. ანუ ჯამურად ეკონომიკურ ზეგავლენაზე კუთხით შეიძლება ითქვას, რომ ისევ ჯამურად მაკრო დონეზე მე არ მინდა გავაუბრალო ის ეფექტი, რომელიც შეიძლება კონკრეტულ ფირმებს ჰქონდეთ, ჯამურად და მოსახლეობას, ჯამურად ეს ეფექტი მართვადია და პრინციპში რაც იყო ჩვენი პუბლიკაცია, რომ მართვადი ეფექტი და ასევე თქვა ფსონი ლარზე, ჩვენ ამ პროგნოზს სადღეისოთაც ვინარჩუნებთ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. დავალოდებით, როგორ აისახება ეს ყველაფერი ეკონომიკაზე, ასევე ლარის კურსი წლის ბოლომდე რა დიაპაზონში იქნება. ოთარ ნადარაია TBC ბანკის მთავარი ეკონომისტი გახდა ჩვენი სტუმარი, ვსაუბრობდით პროგნოზებზე ლარის კურსთან, ეკონომიკასთან დაკავშირებით, მიდმოდეს იმის გათვალისწინებით, რომ წელს ტურიზმში შემცირებას ველით რუსეთის სანქციების გათვალისწინებით.